დღეს უნდა ვისაუბროთ ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რაც გულისხმობს Citycom-ის ტექნიკურ ჯგუფს ამ მიმართულებას და უსაფრთხოების საკითხებს. ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ სტუდიაში ნათია ორახელაშვილი, კომპანია Citycom-ის account manager-ი და მარიამ შენგელია, ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით ნათია, თქვენი დავიწყოთ ჯერ ზოგადი თემით და ვისაუბროთ იმ მიმართულებაზე, რას მნიშვნელობას და ყურადღებას ანიჭებს კომპანია Citycom-ი, არა მხოლოდ თქვათ გამჭვირვალეობას სხვადასხვა სერვისების მიმართულებით, არამედ აი კონკრეტულად უსაფრთხოების სისტემებთან დაკავშირებით, რას თავაზობს კონკრეტულად Citycom-ი სამეზობლოებს ამ ნაწილში და თავად აი ამ უსაფრთხოების თქვათ აპარატებზეც გითხარით, თქვათ სად არის ესენი დამზადებული, რამდენად სანდუა აი თქვენთვის რამდენად პრიორიტეტულია სწორედ ეს მიმართულება. კი ბატონო, მოკლედ ჩვენი ციფრული სივრცის გარდა Citycom-ს აქვს პროდუქტი, ასეც შეიძლება ითქვას, როგორც ლიფტის, ასევე კარის დაშვების სისტემები. ეს გულისხმობს, რომ უსაფრთხოება უცხო პირების მიერ არ მოხდეს, თუნდაც კორპუსის შიდა ტერიტორიაზე შეღწევა ან ლიფტით მგზავრობა. შესაბამისად, ეს აპარატები უშუალოდ რომელზეც თანაც კონტაქტი აქვს მაცხოვრებლებს, თუნდაც ყოველდღიურად ხომ, კარზე და ლიფტზე, სრულად ჩვენი გუნდის მიერ იწყობა ჩვენსავე ოფისში და სრულად ქართული არის, როგორც ჩვენი პროდუქტი, დაწყებული აპლიკაციიდან დამთავრებული ამ საბარეთე სისტემებით. ეს კიდევ ორმაგად კარგი ამბავია, რომ ადგილობრივი წარმოების პროდუქცია სთავაზობთ სამეზობლოს წევრებს. მაგრამ თქვენ გითხარით, მოდით სწორედ აი ამ უშუალო პროცესზე, ამ აპარატის და მოწყობილობების შექმნის პროცესზე, ვინ მუშაობს, რამდენკაციანი გუნდი მუშაობს და რამდენად ზოგადად რთული პროცესია შექმნა ამ უსაფრთხოების სისტემის. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით. უშუალოდ აპარატების აწყობაზე მუშაობს 3 ინჟინერი. თითოეული მათგანი სპეციალიზირებულია კონკრეტულ კომპონენტებზე. საკმაოდ სპეციფიურია და საკმაოდ კომპლექსურია ჩვენი აპარატების აწყობა და ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია უსაფრთხოების სტანდარტების დაცვა და სიზუსტე. რადგან სიზუსტის გარეშე მექანიკური მოწყობილობები გამართულად ვერ იმუშავებენ, შესაბამისად, აქ არა მხოლოდ ტექნიკური ცოდნა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, არამედ გუნდური მუშაობაც. კი ბატონო. ეს აპარატები ჩვენსავე ოფისებში იწყობა, რა თქმა უნდა, ჩვენივე ქართველი ინჟინერების მიერ. კი ბატონო, და აი ყველასთვის უფრო მარტივად გასაგები რომ იყოს, დაახლოებით რა პროცესს გადის საბოლოო, ასე ვთქვათ, შექმნამდე ეს მოწყობილობა? მოწყობილობების შექმნა დროთა განმავლობაში იხვეწება, გადაწყობა ხდება, იცვლება და ასე შემდეგ. რაც ჩვენთვის უცვლელია და უმნიშვნელოვანესია, ეს არის უსაფრთხოების მაღალი სტანდარტების დაცვა და სიზუსტე. კი ბატონო, აი ნათია მახსენა რომ ინჟინრები და თქვენც რომ მუშაობენ ამ სისტემაზე და მოდი თქვენს განყოფილებაზე გითხარით, გარდა ინჟინრებისა, რას მოიცავს კიდევ და ვის აერთიანებს თქვენი განყოფილება? კი ბატონო. გარდა ინჟინერებისა, ჩემი გუნდი შედგება ტექნიკოსებისა და ლოჯისტიკის ოპერატორებისაგან. მას შემდეგ, რაც სამეზობლო სრულფასოვანი Citycom-ელი გახდება, ჩემი ლოჯისტიკის გუნდი უკავშირდება მათ, ხდება დროის შეთანხმება, დათქმა ისე რომ ვთქვათ, რა დღესაც მოხდება ჩვენი სისტემების მონტაჟი, ჩვენი უსაფრთხოების სისტემების მონტაჟი მათ მისამართებზე. ამის შემდეგ უკვე უბნები გადანაწილებულია ტექნიკოსების მიხედვით. ყველა ტექნიკოსს ყავს თავისი ესე რომ ვთქვათ, ზედამხედველობის ქვეშ სამეზობლოები, რომ იზრუნოს მათ სიმშვიდესა და ზუსტად მუშაობისათვის. შემდეგ უკვე როდესაც ხდება დაგეგმვა ვიზიტის, უშუალოდ უბანზე პასუხისმგებელი ტექნიკოსი მიდის, ამონტაჟებს ჩვენს უსაფრთხოების სისტემებს და ეს სამეზობლოც მისი პასუხისმგებლობის ქვეშ ექცევა. და შემდეგ უკვე ჩვენ მუდმივად ვაგდენებთ თვალყურს, რომ ჩვენმა მოწყობილობებმა შეუფერხებლად იმუშაოს, რადგან გვესმის თუ რამდენად მნიშვნელოვანია სამეზობლოებისთვის ჩვენი სერვისის უწყვეტად მიღება. კი ბატონო, დაცულობის განცდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ალბათ არის შემთხვევები, რომ გარკვეულწილად არის რაღაც ტექნიკური ხარვეზი შეიძლება იყოს, ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ახლა სადარბაზოს კარს და ამ შემთხვევაში როგორ რეაგირებთ? მან შემდეგ რაც დაფიქსირდება ხარვეზი ჩვენს სისტემასთან დაკავშირებით, პირველ რიგში ლოჯისტიკის გუნდი ამუშავებს ამ ინფორმაციას, აზუსტებს ყველა დეტალს და შემდეგ ამ დამუშავებულ ინფორმაციას გადასცემს უკვე უშუალოდ სამეზობლოზე პასუხისმგებელ ტექნიკოსს. სამეზობლოზე პასუხისმგებელი ტექნიკოსი ცდილობს თავის მხრივ უმოკლეს ვადაში მივიდეს, რა თქმა უნდა, ადგილზე, აღმოფხვრას ხარვეზი და შემდეგ უკვე როდესაც გასწორდება დიაგნოსტიკა დადგება და რა თქმა უნდა, სისტემა სრულიად გამართულად იმუშავებს, ამის შემდეგ უკვე
ხდება უკავშირი ასევე ლოჯისტიკის ოპერატორების მიერ, რომ სისტემა გამართულად მუშაობს და შეგიძლიათ ჩვენ სერვისით შეუფერხებლად იმუშაოთ. კი ბატონო, ერთგვარი სტატისტიკაც თუ გაქვთ, თქვათ, აი ამ ხარვეზის აღმოფხვრის პროცესთან დაკავშირებით, როგორია ამ დრომდე რაც მოქმედებს ეს სისტემა? რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველდღიურად ვაწარმოებთ რეპორტინგს შემოსული ხარვეზებთან დაკავშირებით. შემდეგ ხდება უკვე ამ რეპორტინგზე მუშაობა, ანალიზის გაკეთება და ყოველდღიურად ვადევნებთ თვალს იმას, რომ უმოკლეს დროში მოხდეს, ვადებში მოხდეს ხარვეზების აღმოფხვრა. ამ ეტაპზე ჩვენი ხარვეზების მოგვარების საშუალო დრო დაახლოებით 2 საათია, რაც ძალიან მოკლე დროა რეაგირებისთვის ნამდვილად. ყველა ფაქტორის გათვალისწინებით კი ბატონო, მას შემდეგ რაც დაფიქსირდება ასეთი შემთხვევა ძალიან საინტერესო და სწრაფი, რაც თავარი ამ შემთხვევაში სისწრაფე ძალიან მნიშვნელოვანია და ნათია თქვენ შეჯამებისთვის კითხავთ, აი ჩვენ მახსენეთ რომ ადგილობრივი თქვა სრულად ქართველი ინჟინერები მუშაობენ ამ პროცესზე და თქვენ სერვისის მიმწოდებლები ძირითადად ადგილობრივი კომპანიები გყავთ, რამდენად აქცევთ ხო ამას ყურადღებას რომ საქართველოში თქვა წარმოებული და სერვისის მიმწოდებლებიც იყვნენ ადგილობრივი კომპანიები და თავად სამეზობლოების მხრიდანაც რამდენად ასე ვთქვათ დადებითი შეფასება აქვს ამ პროცესს რომ სრულად ქართული იყოს ასე ვთქვათ სერვისი. კი ბატონო, პროდუქტი რადგანაც ჩვენს მიერ არის შექმნილი უშუალოდ და იდეა, აქედან გამომდინარე ჩვენი ინტერესი არის რომ ყველაფერი რაც კი ჩვენივე მხრიდან იქნება ასე ვთქვათ შეთავაზებული სამეზობლოებისთვის იყოს ჩვენივე გაკეთებული და ქართული. პირიქით ძალიან მოხარულები არიან, რადგან ყველას გვიხარია ასე ვთქვათ საქართველოში სტარტაპი ბიზნესები, დაწყებული ბიზნესები და საქართველოში ნაწარმოები, პროდუქცია. შესაბამისად, პირიქით სამეზობლოები ძალიან კეთილგანწყობილები არიან და ბედნიერები ხვდებიან ამ ფაქტს. კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო რუბრიკა როგორ ვიზრუნოთ სამეზობლოზე Citycom-თან ერთად და დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ტექნიკურ უსაფრთხოებაზე, თუ რა სთავაზობს კომპანია Citycom-ის სამეზობლოებს. რუბრიკის ფარგლებში ერთი კვირით მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.